Инагмдек сакартвелодан гакцеул малдамова русачи ганхорцелебул квела террорист улакте пасухисмгеблобас саакашвилис мтавробас даагисра. Алдамов бесланис теракчиц картул квалс хедавс даацхадебс ром сакартвелос хелисуфлеба панкисис хеобаши боевикебс мпарвелокс. Сакартвелоши титхмис 15-лиани могвацеобис манзелзе ичкерис президентис копул зарвамадгенелс амтемебзе арасодес усаубрия. Риановуспи студияши Хизри Алдамова исиц ганацхада ром сакартвелоши мхолод бидзина иванишвилис хелисуфлебаши мосулис шемтховаши дабрундеба. В том числе Дудаев чувствует. После этого отравили финансовую помощь. Из каких стран у вас теракты в России? Владикавказа. Саакашвили да миси джгупи фусигабдинен схвадо-схва цхароебидан. Ме чеми туалит макс нанахи, ром 10 миллиони гадмоирицха арабули куэкнебидан. Ам пулидан Саакашвили мхолод мцире нацилс азлевда чечнебс, русетис территориазе терактебис мосацхобад. Квела апеткеба ту теракти, ромелис боло периодчи мохда, сакартвелос хелисуфлебис миера дагегмили да дафинансебули. Итхет арис ту ара Беслани теракчи картули квали. 2004 წელი ის დრო იყო, როდესაც პუტინსა და სააკაშვილს შორის პირველი დაპირისპირება მოხდა. სააკაშვილმა კონფლიქტს ტერაქტით უპასუხა. Მე მიყვარს ჩემი ძმები ქართველები და იმედია, როდესაც სააკაშვილი ხელისუფლებაში აღარ იქნება, საქართველოში დაუბრუნდები. ბიძინა ივანიშვილის იმედი მაქვს, რომელსაც ყველა მხარს უჭერს. იმედია, სექტემბრამდე მას სააკაშვილი ვერაფერს უზამს და ივანიშვილი ხელისუფლებაში მოვა. Хизри Алдамовис განცხადებებს დღესამდების პირდაპირ ეთერში პოლიტოლოგი დავით ოსეფაშვილი შეაფასებს. მოგესალმებით ბატონ დავით, მადლობთ რომ დათანხმდით უპასუხოთ ჩვენ შეკითხვებს. Მე მაინტერესებს პირველ რიგში კითხოთ, როდის იყო Хизри Алдамови მართალი, როდესაც ის საქართველოს ცხოვრობდა 15 წლის განმავლობაში და კრემლს მუდმივად აკრიტიკებდა, თუ ახლა როდესაც უკვე მოსკოვში და რიანოვოსტის სტუდიიდან საქართველოს ხელისუფლებას ასეთ მძიმე ბრალდებებს უყენებს. Მოგესალმებით. Რა თქმა უნდა, ის მართალი იყო მაშინ, როდესაც ცხოვრობდა საქართველოში, აქ მოღვაწეობდა და ის აკეთებდა იმ განცხადებებს, რაც რეალობა შეესაბამებოდა, როდესაც ის იყო იჩკერიის პრეზიდენტის წარმომადგენელი საქართველოს. Და რა მოხდა ბატონო? მაშინ ის იმასაც ამბობდა, რომ პანკისის ხეობაში არანაირი ბოევიკები არ არიან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ახლა მოხდა ის, რომ ის ჩადგა კრემლის სამსახურში აშკარად პირდაპირ დაუფარავად და ის ახორციელებს თავის, ასე ვთქვათ, უფროსების ამ შემთხვევაში რუსეთის ხელისუფლების გულისხმობ დავალებებს და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი არის ძალიან დაბალი დონის გარკვეული მუშაობა, რომელიც მიმდინარეობს რუსეთის მხრიდან, სპეცსამსახურების მხრიდან, რადგანაც ის ვერსიები, რაც გააჟღერა Хизри Алдамовმა, რუსეთშიც კი ვინმე ჭკუაყოფილი რომ იყოს, ისიც კი ასე ვთქვათ არ დაიჯერებს ამ ვერსიებს, რადგანაც ყველა მიცის, რომ თუნდაც ბესლანის ტერაქტის დროს პუტინმა ის ბავშვები, ახალგაზრდები შეაკლა იმ ტერორისტებს, რომლებმაც სკოლა ჩაიგდეს. Და იმის დაბრალება, რომ ეს ყველაფერი მომზადებული იყო საქართველოს ხელისუფლების მხრიდან, აბსოლუტურად აბსურდია. Მე მაინც ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი რუსეთის მხრიდან დაგეგმილია იმის გამო და იმიტომ, რომ ამ პროპაგანდამ გარკვეული საზოგადოებრივი აზრის შეცვალოს ისევ და ისევ ნეგატივისკენ რუსეთის მოსახლეობას გულისხმობ. რა თქმა უნდა, დასავლეთში ამ განცხადებებს სერიოზულად არ უყურებენ და ვერ შეხედავენ, რადგანაც ეს არის აბსოლუტური აბსურდი. დააბრალო ქვეყანას, რომელსაც არანაირი კავშირი არ აქვს ბოევიკებთან და ტერაქტებთან, ეს არის აბსოლუტური, ასე ვთქვათ, გაუგებარი რამ, არნახული. ისევ და ისევ გავმეორდები და ვიტყვი, რომ ეს არის მორიგი პროვოკაცია, რომელიც გათვლილია რუსეთის შიდა აუდიტორიას. ბატონ დავით, გასაგებია, რომ ეს თქვა კრემლის ინტერესში შედის ის, რაც ის განცხადებები, რაც Хизри Алдамовმა გააკეთა, თუმცა რა შედეგის მოტანას ვარაუდობდა თავად კრემლი? თქვენ კი ამბობთ, რომ ამას საერთაშორისო საზოგადოებაზე თქვა არანაირი გავლენა არ ექნება, მაგრამ მათ ინტერესი სწორედ ეს იყო, რომ საერთაშორისო საზოგადოება სწორნოდა, რომ საქართველოში ტერორიზმის საფრთხე არსებობს. მათ ძალიან კარგად იციან, რომ საერთაშორისო საზოგადოება ამ სისულელეებს პირდაპირ იტყოდი ასე, არ დაიჯერებს, ეს ერთი. და მეორე, რა თქმა უნდა, ამ პრესკონფერენციით და იმ გამოსულებით და იმ განცხადებებით, რასაც აკეთებს ამ ბოლო პერიოდში Хизри Алдамови, პირდაპირ ასრულებს რუსეთის ხელისუფლების დავალებას და აშკარად გამოჩნდა აი ამ ინტერვიუშიც ის, რომ
Арамарто Хизри Алдамови, Арамет Агамоч, да Исицуром, Русет Италиан, Диди Симпатия, Витар, Ганску, Вилли, Пизина Иванишвили, Карту Лоцневис, Мимарт, да Хизри Алдамови, Смир Кахмуване, Були, Эс Патоси, Квапи Кребинепс, Имасром, Картули Оцнева, да Олшентхуаши, Миси Лидери, Эсарис Италиан, Исети, Асвескват, Русский хелисуплевис позиции, ам асевит ходи, ам узрел бис мимарт, но мы сеги диди симпатии витари ганс побили. Сейчас я думаю, ганец хадаром ход бизнес ваниш хулис хелисуплеваши мослишем тоаши да брунде ба сакатолши. А ям ганц хаде басада имас шорис серабрал да бебит за угана сакатолс хелисуплевас ткерай ми кавшир схедаут. Радкума онда эсарис мизан шедего бриви кавшири рад гулис хмопс имас ром эскатси пилдапи амбопс имас расас пикропс да расурвле бизгачния русский хелисуплевас Русский хелисуплебас пирдапир даашкара тундаром, эсеги Саакашвили хелисуплебас авидес кверни сатавидан, да раткма унда миси сурвили арис, ром хелисуплебаши моувидес, орусудат ганцовили, русетан мимартебаши лоялурат опи политикосеви, асетеби залиан беврни ариан, мас унда тависи проектис мешуробит сакартвелоши ганахорциелос легитимури хелисуплебис сулеба, риствисац куэла ресурс мачори залиан дидзар финансур капиталс иронепс амисатвис. Талент дидим адлобарон пасухов дитрисам бебишек, итхопс Хизри Алдамови скандалур ганцхаде базе, шепасе беби Давид Осепашо.